ელისოსთან გადავდივართ, ვისთან გაქვთ თქვენ შეკითხვა? მე მაქვს ქალბატონ სანდრასთან კითხვა. ქალბატონ სანდრა, მე მინდა დავიწყო თქვენი ციტატით, რომელიც თქვენ წარდგენისას ბრძანეთ სამეგრელოში, რომ ძალადობის განმეორება არ გვექნება, მიშას რომ თვალებს ჩახედეთ და არაფერი ცუდი არ განმეორდება თქვენ წარდგენისას. Მე პირველ რიგში მინდა აქ ვთქვა, რომ ეს არის თქვენი მხრიდან აღიარება, რომ ანუ იმ პერიოდში ძალადობა იყო. მე მაინტერესებს, იცოდით თუ არა თქვენ, როცა იყავით პირველი ლედი, რა ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის მართველობის დროს, აი ძალადობის კუთხით, ადამიანის უფლებების დაცვის, უფრო სწორად ადამიანის უფლებების შელახვის კუთხით. Და რა გარანტიას გვაძლევთ თქვენი გუნდის ხელისუფლებაში ვალმოსვლის შემთხვევაში, რომ იგივე არ განმეორდება? ეს არის მხოლოდ მიშას თვალები? სამი წუთი გაქვთ. გისმენთ. ნამდვილად არა. რა თქმა უნდა, ვიცით, რომ ჩვენი მართველობის დროს ძალოვანი სტრუქტურების კონტროლის ნაკლებობა იყო. ეს არის დიდი ნაკლისი. ჩვენას გავაანალიზე, ძალიან კარგად ვიცით, როგორ შეიძლება ამისი ამოყრა. ჩვენ ვთავაზობთ ძალიან რეალისტურ პროგრამას, სასამართლოს რეფორმას მაგალითად, ასევე აი ეს პოლიტიკური ჩარჩული იყო ეს. მათქვევინე, პოლიტიკური ჩარჩული, რასაც აქვს დღეს სუსი და რასაც აქვს პოლიციას, ხო, რომ მოხსნათ საერთოდ და ეს ხალხის დაპირისპირება, რომელიც არის დღეს და ბოხვა, რომ ეს საერთოდ გაქრეს, იმიტომ რომ იქიდან იწყება ყველაფერი. ანუ თქვენ იმ დროს, მე არ მემიღე უბრალოდ პასუხი მინდა, იმ დროს იცოდით თუ არა ამის შესახებ, რაც მაშინ ხდებოდა? თუნდაც სტრასბურგში 2013 წლის მონაცემით 2400 სარჩელი იყო შეტანილი, აქედან 80% იყო წამება, ძალადობა არადამიანურ მოპყრობასა და პოლიტიკურ დევნას. ეს არის აი სტატისტიკა, რომელიც არსებობს. არა, მე ბექასთან არ მაკითხო, მაქვს ქალბატონ სანდრასთან, იმიტომ რომ ის იყო პირველი ლედი და იზიარებს თუ არა ამ პასუხისმგებლობას. და კიდევ ერთი რაღაც მე მინდა რამდენიმე დეტალი თქვა აქვე თქვენი, ანუ ამ მე მიხვდი შეკითხვებიდან, ანუ პასუხოთ, თქვენ გინდა სულისაუბრო? არა, დაასრულოს და რა თქმა უნდა რომ დრო დარჩეს. მაშინ მაგალითებს აუცილებლად მათქმევით რამდენიმე მაგალითი. მე ამიტომ შევედი პოლიტიკაში, რომ ზემოქმედების ბერკეტები მქონდეს. რა თქმა უნდა, მე ჩვეულებრივ მოქალაქე ვარ საქართველოსი და მე თვალები და ყურები მაქვს. და მე ჯანდაცვის სამინისტროში გავიგე, რაღაც რაღაცები არ მომეწონა, ვეთხოდი აუცილებლად ჩემს მეუღლეს. აუცილებლად. ეუბნებოდით? მე ვეუბნებოდი და თქვენ მეუღლე ყოველთვის გისმენს? ანუ გასაგებია, მაშინ არა, თქვენ ბრძანეთ რომ პასუხისმგებლობას აიღებ და იღებ, მე მინდა რომ კონდეს ბერკეტები, კონდეს ძალა, შვიდი ძალა ჩემს ძალიან ბევრ დეპუტატთან ერთად სამეგრელოდან, რომ გავატანოთ და ეს ქვეყანა სწორ პროგრესულ გზაზე ისევ დაუბრუნოთ, იმიტომ რომ ახლა ვარ, არ ვიცი სად, პატრონი არ აქვს ამ ქვეყანა. და როცა 2011 წელს ბრიტანულ ქართულ აკადემიაში ჩაირიცხა ბიუჯეტიდან თქვენი შვილის სწავლის საფასური 5900 ლარი. როცა ზალდესტანის შვილის ამერიკულ აკადემიაში სწავლის საფასური 14000 ლარი ჩაირიცხა ასევე პრეზიდენტის წარმომადგენლობითი ხარჯებიდან. როცა პოლონეთში მოგზაურეთ 2012 წელს თქვენი წიგნის პრეზენტაციაზე, და როცა 2012 წელს 20 ივლისიდან მე ამოვიწერე ფაქტები. ივლისიდან 4 აგვისტომდე დაიხარჯა 26000 ლარი მხოლოდ თქვენს ვოიაჟზე. 26000 ლარი არის 5 წლის პენსია ადამიანების. და თქვენ როცა ახლა ხედავთ ამ პრობლემას, ხედავთ თუ არა მაშინ? ელისო, კითხვა იმდენად გრძელი იყო, რომ პასუხი ვეღარ მიიღე ფაქტობრივად, იმიტომ რომ მესმის, მაგრამ ფორმატს ვერ დავაგვა, დრო აღარ დარჩა. თქვენ შეგიძლიათ, როდესაც გექნება დამატებითი შემაჯამებელი დრო, მაშინ უპასუხოთ თუ გსურთ. სამწუხაროდ ელისოს ისეთი გრძელი შეკითხვა ჰქონდა, რომ პასუხი ვეღარ მოვისმინოთ. კაპიტონ სანდრა, აღარ ისმის თქვენი ხმა. ელისო, აღარ ისმის აღარც შენი ხმა. ელისო, დასრულდა საუბარი. დრო ამოიწურა, 3 წუთი ჰქონდათ მთლიანად. მოუსმინოთ ახლა თამარ შონიას.